საქართველოს გაერთიანებული წყალმარაგების კომპანია ქუთაისში წყალმარაგების სისტემის მშენებლობის მეორე ფაზას ახორციელებს. პროექტი სატუმბო სადგურების, რეზერვუარების და გამანაწილებელი ქსელის მშენებლობას ითვალისწინებს. წყალმარაგების სისტემის მშენებლობისთვის აზიის განვითარების ბანკმა 86 მილიონ ლარზე მეტი ფინანსური რესურსი გამოყო. სამუშაოებზე 200-მდე ადამიანია დასაქმებული. პროექტის დასრულების შემდეგ ქალაქში საბოლოოდ მოგვარდება მრავალი წლის მანძილზე არსებული სასმელი წყლის პრობლემა და ქუთაისის მოსახლეობა 24 საათიანი წყალმარაგებით იქნება უზრუნველყოფილი. პროექტი 2018 წელს დასრულდება. ქუთაისში მიმდინარეობს წყალმომარაგების სისტემის მშენებლობის მნიშვნელოვანი ეტაპი. ქუთაისში ზოგადად წყალმომარაგება ყოველთვის პრობლემა იყო. ჩვენ ამ წუთში ვიმყოფებით რეზერვუარების მშენებლობის ადგილზე და სატუმბის მშენებლობის ადგილზე. ასევე მიდის ქსელის მშენებლობაც ამ წუთში ქუთაისში. მომავალი წლის გვიან ზაფხულში უკვე დაიწყება ასევე ქუთაისში კანალიზაციის ქსელის მშენებლობა მთლიანად და ქუთაისში მივიღებთ სრულყოფილ წყალმომარაგების, კანალიზაციის და გამწმენდი ნაგებობების სისტემებს. ქუთაისში წყალმომარაგების სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოების პირველი ფაზა ჩვენ უკვე დასრულ წელს დავამთავრეთ. პარალელურ რეჟიმში ჩვენ ვაწარმოებთ მეორე ეტაპის სამუშაოებს, სადაც უკვე ეტაპობრივად რამოდენიმე უბანი 24 საათიან წყალმომარაგებაზე გადავიდა. შესაბამისად აღნიშნული პროექტის, მიმდინარე პროექტის დასრულების შემდეგ, რომლის დასრულებასაც ჩვენ გეგმავთ მიმდინარე წლის ბოლომდე, ქალაქ ქუთაისს ექნება 24 საათიან წყალმომარაგება. ერთხელ და სამუდამოდ გადაიჭრება წყლის სასმელი წყლის პრობლემა ქუთაისში, ექნება ქუთაისში 24 საათიანი წყლის მომარაგება. ასევე გათვალისწინებულია უკვე წყალარინების პროექტის პრეზენტაცია ცოტახანში, რომელიც არის 100 მილიონი ევროს ღირებულების და ასე რომ წყლის პრობლემა ქუთაისში საერთოდ აღარ იქნება ცოტახანში.